დღევანდელ აქციას არასამთავრობო სექტორიც დააგორდება. მონიტორინგს ჩაატარებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება, კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის და საზოგადოებრივი დამცველი. მონიტორები დემონსტრაციის მსვლელობას, ასევე მონაწილეების გადაადგილებას დააკვირდებიან. ეს პროცესი წინა საარჩევნო გარემოს გრძელვადიანი მონიტორინგის ნაწილია. კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის აქციის წინ განცხადებას ავრცელებს და შინაგან საქმეთა სამინისტროს, ასევე ადგილობრივ ხელისუფლებას მოუწოდებს დემონსტრაციის მონაწილეთა უსაფრთხოება ყველანაირად უზრუნველყონ. ანალოგიური თხოვნით მიმართავს ხელისუფლებას საზოგადოებრივი დამცველიც, რომელსაც დღეს გორში მონიტორინგისთვის სამი მობილური ჯგუფი ჰყავს გაგზავნილი. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნები წინა საარჩევნო კამპანიის გრძელვადიანი მონიტორინგის ფარგლებში, რომელიც გულისხმობს პარტიების მიერ საჯარო შეხვედრების მიმდინარეობას და შეკრებისა მანიფესტაციის უფლების განხორციელების შესაძლებლობის უფლების დაცვას, ვახორციელებთ დაკვირვებას 19 საათზე ქართული ოცნების მიერ გამართულ საჯარო შეხვედრაზე.